საქართველოს პრეზიდენტი დღეს იუბილარია მიხეილ სააკაშვილი 42 წლის გახდა. იგი 1967 წლის 21 დეკემბერს ქალაქ თბილისში დაიბადა. 1984 წელს დაამთავრა 59-ე საშუალო სკოლა და სწავლა კიევის უნივერსიტეტში განაგრძო. 1984 წელს ნიუ-იორკის კოლუმბიის უნივერსიტეტის იურიდიულ ფაკულტეტზე სამართლის მაგისტრის ხარისხი დაიცვა, სადაც იგი როგორც ამერიკის კონგრესის სტიპენდიანტი სწავლობდა. 1985-1986 წლებში კი სწავლობდა დოქტორატურაში ჯორჯ ვაშინგტონის უნივერსიტეტის ეროვნულ სახლში. მიხეილ სააკაშვილის პოლიტიკური კარიერა 1985 წლიდან იწყება. 2000 წელს სააკაშვილი იუსტიციის მინისტრად დაინიშნა, 2002 წელს კი თბილისის საკრებულოს თავმჯდომარე გახდა. 2003 წელს ვარდების რევოლუციით შევარდნაძის ხელისუფლება შეცვალა და საქართველოს პრეზიდენტად აირჩიეს. მიხეილ სააკაშვილი ქვეყანას მეორე ვადით მართავს. საქართველოს პრეზიდენტს ჰყავს მეუღლე და ორი შვილი.